Ano Merabishul, Shinerdan Sakmeta Saministroshi Zustat, imave dro Sagamos 6 saatzet imis moadgile dialog Tripanidzes Mtavar Prokuraturashi ibareben. Ras etitkhben qopil Shinerdan Sakmeta Ministris, asave qopil moadgiles Mtavar Sagamozebo organoshi utsnobia. Tsnobilia mkholod is rom mas motsmis statusit kitkhaven. Akve shardakhsenebt dialog Tripanidze, Kakhetis Qudis uprosis moadgilis David Lord Tripanidzis zma, romelis randomime dghis tsin daagaves. Mtavar Prokuraturashi Nodar Chachoa imqopeba is akhla pirdaper etershi chagvrtoba Nodar Qismet. Diosopa, Ano Merabishvili, საგან განსხვავებით, მისი მოადგილე 6 საათზე დაბარებული, მისი მოადგილე გიელორ ტკიპანიძე აქ მთავარ პროკურატურაში დაახლოებით 7 საათისთვის საკუთარ ადვოკატთან ერთად გამოჩნდა. როგორც ისინი მედიის წარმომადგენლებთან აცხადებდნენ, მათთვის უცნობია თუ რა საკითხებთან დაკავშირებით არიან ისინი დაბარებულები და ამ დრომდე იმყოფებიან მთავარი პროკურატურის შენობაში, მას შემდეგ დაახლოებით საათნახევარი გავიდა და ჯერჯერობით ინფორმაცია და განცხადება ამასთან დაკავშირებით არ გაუკეთებია არც გენერალურ მთავარ პროკურატურას. დღეს გავრცელებული სავარაუდო ინფორმაციით, შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე ლორდ კიფაიძე აქ დაბარებულია და შეკითხვებს პროკურატურა ლაფანყურის თემაზე და ლაფანყურის საკითხთან დაკავშირებით უსვამს. დღეს ასევე დაკითხვაზეა დაბარებული ანომერ მოადგილე და ეს არის ლევან გვაზავა, თუმცა როგორც მთავარ პროკურატურაში განმარტეს, მას უწყება დაკითხვასთან დაკავშირებით, დაკითხვაზე მოწვევასთან დაკავშირებით ვერ ჩააბარეს, ვინაიდან რეგისტრირებულ ბინაზე, მის მიერ ოფიციალურად რეგისტრირებულ ბინაზე იგი წარმომადგენლებს, პროკურატურის წარმომადგენლებს სახლში არ დახვდათ. შესაბამისად უცნობია როდისთვის დაიბარებენ, როდისთვის დაუსვამენ შეკითხვებს ლევან გვაზავას. რაც შეეხება თავად გვაზავასთან დაკავშირებით კი პროკურატურა შეკითხვები ბუტარობა გიძის საქმესთან დაკავშირებით არის. დიდი მადლობა, ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში.